Patara ubidan mumt ona perurti. Mizi da oda sporti. Tan sportoli baushui qau tavidanve da. Raui gadauqvda perurze shemosuli qavi da metamasha kalta ligashi. Tavda pirlad baushobashi qovtis tamashovdi perurts. Shemdeg tantanobit rotsa gavizarde. Მიხვდი რომ კარგად თამაშობდი ფეხბურთს, ასევე გელამასწავლებელი, ბატონი გელამასწავლებელი მასწავლიდა სპორტს და მან მირჩა რომ ფეხბურთზე შევსულიყავი. ფეხბურთის თამაში დავიწყე 2 წლის წინ, ისე ბიჭებთან ერთად თამაშობდი უბანში. მიზეზების გამო რადგან გოგოა ბიჭები არ მათამაშებდნენ ხოლმე, ამიტომ ძალიან მიდოდა რომ ფეხბურთი გოგოების გუნდში გამეგრძელებინა. სულ რაღაც მეხუთე კლასიდან დავიწყე ფეხბურთის თამაში. ეს უბრალოდ გაკვეთილებიდან მაქამდე არ ქონდა ფეხბურთის შეხება და შემდეგ უკვე ჩვეულებრივად გაკვეთილებიდან რო ჩავდიოდით რაღაცა ოდენ და დამაინტერესა. თავდაპირველად ოჯახს არ მოწონდა რომ ფეხბურთელი ვიყავი, მაგრამ ამ დროთა განმავლობაში შეეჩვიუნენ ამ ყველაფერს და რავი, ახლა ხელს მიწყობენ პირიქით თამაშებზე სტადიონ და მგულ შემატკივრობენ. პრობლემები იყო რა თქმა უნდა ის რომ გოგო ხარ და ფეხბურთი რა თქმა უნდა, მაგრამ ამას არ შეوشინები ვარ და პირიქით უფრო მინდოდა რომ ჩემი მიზნებისთვის მიმეღწია და ფეხბურთზე შევედი ამიტომ. თავდაპირველად წინააღმდეგობა ჩემი მშობლებიდან იყო რაღაც დოზით, მაგრამ შემდეგ ანუ უკვე შეეჩვენენ ამას, რომ ფეხბურთი ძალიან მიყვარდა და აი ამ ისეც სურვილი მქონდა ფეხბურთის თამაშის, რომ ჩემი მშობლებიც კი ვერ შემეწინააღმდეგენ. რა თქმა უნდა, სტერეოტიპები, რომელიც არსებობს ზოგადად გოგოს და ფეხბურთს შორის, ჩემი ოჯახიდანაც მოდიოდა, მაგრამ იმდენი მოახერხე, რომ მე ვლო ვარჯიშებზეც და მამაჩემსაც და დედაჩემსაც არ უცხოებ იმედებს და ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ გავამართლო მათი იმედები. ჩემთვის ფეხბურთი მეორე ოჯახია, ასე ვთქვათ, ბავშვებთანაც კი ესეთი ახლო ურთიერთობა მაქვს, ერთმანეთის პრობლემებზე გული შეხვდკივა და ყველანაირად ვთვლობთ, რომ ერთმანეთს ქვეჩი დაუდგათ. ფეხბურთი რავი, ჩემთვის თითქმის მთელი ცხოვრებაა რა ჩემი. ჩემთვის მოგება არის დიდი სტიმული და ანუ რო ვიგებ, შემდეგ თამაშებს უფრო მოტივაციით ვთამაშობ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც არის ფეხბურთელისთვის, ან ნებისმიერი სპორტის წარმომადგენელისთვის მოგება. მოგება და წაგება, რა თქმა უნდა, ძნებიერია, მაგრამ როცა იგებ სხვა გრძნობა, ანუ ძალიან კარგად ეგრძნობ თავს. რა თქმა უნდა, მიხარია მოგება. ყოველთვის სურს მოგება, მაგრამ ყოველთვის რო ვეძესაც ვერ ვიგებთ, არც ძალიან გული არ გწყდება, მაგრამ შემდეგ ისის ვცდილობთ რომ მოვიგოთ. მოგება სტიმული იმის რომ უფრო და უფრო მეტი გავაკეთო და უფრო მეტად მიმუშაოთ ჩემს თავზე. მოგება არის ჩვენი დიდი შრომის შედეგად მართლა რო ვიგებთ, იმიტომ რომ ყოველი ჩვენი ვარჯიშის შემდეგ სულ ვამბობთ რომ აი დღეს ეს კარგი იყო, ეს თუ იყო, შემდეგ ამას დავხვეწავთ, ნუ თამაშის შემდეგაც რა თქმა უნდა და ეს გოლი ნიშნავს რომ ჩვენ რაცაც აქამდე ვერ ვაკეთებდით, ის შევძელეთ და გავაკეთეთ. დასამახსოვრებელი თამაში ჩემთვის იყო ივერიასთან თამაში, სადაც ანუ პირველად მოვიგეთ და ანუ ეს ანუ ჩემ ცხოვრებაში არ დამავიწყდება ეს მომენტი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ამაღელვებელი მომენტი იყო ეს ჩემთვის. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მატჩი იყო და დასამახსოვრებელი ივერიასთან, როდესაც პირველად მოვიგეთ, ანუ ჩვენმა გუნდმა პირველი გამარჯვება მოიპოვა. ჩვენი გუნდის წყალობით გავიტანე გოლი და ამ გოლმა გადაწყვიტა მატჩის ბედი. პირველი გამარჯვება ქონდა ხაშურთან და ძალიან ბედნიერები ვიყავით ამ თამაშით. ჩვენი გუნდი შეხვდა ხაშურის გუნდს. პირველი გამარჯვება იყო ეს და ძალიან გაგვეხარდა მოგება. 2-1 დავამარცხეთ. საუკეთესო თამაში ჩავატარეთ და ამიტომ ჩვენთვის ყველაზე კარგი დღე იყო. ყველა სპორტსმენს აქვს მიზანი, ანუ ოცნება, რომ იყოს ყველაზე პირველი, ხო, რა თქმა უნდა. და რა თქმა უნდა, ჩემთვისაც არის მიზანი, რომ ერთ-ერთი საუკეთესო მოთამაშე ვიყო საქართველოს. ცნება არის რომ კარგი ფეხბურთელი გამოვიდე, პირველ რიგში საქართველოს ნაკრებში მოხვდე და შემდეგ უფრო სხვა ქვეყნებში ვითამაშო და წარმატებას მივაღწიო ამ გახრით. ჩემი ოცნება წარმატებული ფეხბურთელი გავხდე.
ჩვენი გუნდი რომ შეხვდეს თბილისს, მაგრამ ისეთი მატჩი ჩავატაროთ, სადაც ჩვენს ძალებს ბოლომდე დავანახებთ ყველას და დაინახავენ თუ როგორ ძლიერ გუნდი ვარ წინამდილეში. ვიყო სახელი გათქვილი ფეხბურთელი, რა თქმა უნდა ყველა გოგოსაცნება. Magram საქართველოს ამის შანსი რატომღაც არ გვაქვს, იმიტომ რომ არ არის იმდენად გამეთავებული ქალთა ფეხბურთი და მინდა რომ უცხოეთში გავაგრძელო ჩემი კარიერა ფეხბურთის მხრივ. Ну, ახლა ოცნებებში ყოველას აქვს ახლა რაღაც ისე ითამაშოს, სადმე გამორჩეულად იყოს, მაგრამ ისევ ჩემ გულთან ერთად მინდა რომ ძალიან დიდ წარმატებას მივაწყოთ.